რამდენიმე წუთით იყო შეჩერებული დღეს თამარის დასახლებაში ცენტრალურ მაგისტრალზე საავტომობილო მიმოსვლა. ელექტროენერგიის მიწოდების მოთხოვნით ქუჩაში 25-მდე ოჯახი შეიკრიბა და ენერგოპრო ჯორჯიას აჭარის ფინანსთა მინისტრის ნებართვის საფუძველზე დენის მიწოდება მოსთხოვა. ტბეთის 12 ნომერში მოქალაქეები თვითნებურად დაახლოებით 1 წლის წინ შესახდნენ. შენობაში არიან მცირეწლოვანი ბავშვებიც. თვითნებურად შესახლებული 25 ოჯახი ამ შენობაში უკვე 14 თვეა ელექტროენერგიის გარეშე ცხოვრობს. ერთწლიანი ბრძოლის შემდეგ მოსახლეობამ აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროსგან შენობაში ელექტროენერგიის შეყვანის ნებართვა მიიღო, თუმცა როგორც თვითნებურად შესახლებულები აცხადებენ, ენერგოპრო ჯორჯია მათ ელექტროენერგიის მიწოდებისთვის 700 ლარს თხოვს. 700 ლარს ითხოვენ. პლუს ამას ჩვენი საქმეებით თითო ოჯახზე, რა თქმა უნდა, აქ 22-25 ოჯახამდე ცხოვრობს. თითო ოჯახზე ითხოვენ 700 ლარს და ამ 700 ლარის რო გადავიხდით, მერე ჩვენი სამუშაოები უნდა გავაკეთოთ, ჩვენ უნდა გავთხაროთ, ჩვენ უნდა გადმოიყვანოთ. შეღავათების დაწესებისა და ელექტროენერგიის მიწოდების მოთხოვნით ტბეთის 12 ნომერში მცხოვრებლებმა დღეს თამარის დასახლებაში საავტომობილო მაგისტრალი რამდენიმე წუთით გადაკეტეს. ითხოვენ ძალიან დიდ გადასახადებს, სადაც 800 ლარამდე არის ეს თანხა. თითო ოჯახსა ჩვენ 800 ლარი რო გქონდეს, ალბათ არ ვიცი ახლა. არ არის ეს საშუალება და. უკვე არაფერი 1 წელი აქვს, ცხოვრობ და 1 წელი არის ჩვენ სანთლის შუქზე ვართ ამ ბავშვებთან ერთად. 23 საუკუნეში არ შეგვიყვა გასარაფერი, ცხოვს გაჭირებულ ხალხს 700-1000 ლარამდე დაგიჯდება და ეს მადოკაბელი და გათხრა ჩვენზე კიდევ. ასეთი ფული გქონდეს, ბინაც გექნება და ქირითაც შევა და გაკომპოჯი ვისხორებდა. აქციის მონაწილეებთან ერთად ენერგოკომპანია დაადანაშაულა უფლებადამცველმა თამაზ ბაკურიძემ და მოსახლეობისთვის ელექტროენერგიის დროული მიწოდება მოითხოვა. თითოეულ ამადგადმა უნდა გადაიხადოს 700 ლარი და დანარჩენი ყველა სამუშაო, ესე იგი გათხრა, კაბელის გაყვა და მიბა, ყველაფერი ამ ესენი ხო ენერგოპროს თანამშრომლები არ არიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამ კომპანიის მხრიდან არის ამ ხალხის აბუჩა დაგდება, ესე იგი და ამ ხალხის მიმართ არადებიანური დამოკიდებულება და ვაპროტესტებთ ამ დამოკიდებულებას. ენერგოკომპანიაში თვითნებურად შესახლებულების პრეტენზიებს არიზიარებენ. ენერგოპრო ჯორჯიაში განმარტავენ, რომ შენობაში ელექტროენერგიის შეყვანისთვის აუცილებელია ოჯახები აბონენტებად დარეგისტრირდნენ, რასაც ტბეთის 12-ში მცხოვრებლები არაკეთებენ. რაც შეეხება ელექტროსადენების შეყვანის გადასახადს, გენო სურმავა ამბობს, რომ თუკი სამუშოებს ოჯახები თავად ვერ შეასრულებენ, კომპანიისთვის კანონით გათვალისწინებული 400 ლარის გადახდა მოუწევთ. უნდა მოგვართონ წერილობითი განცხადებით, რომ ჩვენ ავიყვანოთ ესენი აბონენტებად. როგორ შეიძლება, როდესაც ჩვენ ტექნიკურობა არ გვაქვს მიცემული, მათ თქვან, რომ ესა და ის ასე და ისე გასაკეთებელი გვაქვს, ასე და ამაში ფულს გთხოვენ. მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში ტბეთის 12-ში მცხოვრებლები პერმანენტული აქციებით იმუქრებიან.